გამარჯობა, მე ვარ ქეთი ჩართოლანი, ლიტერატურათმცოდნე და მთარგმნელი და დღეს ვისაუბრებთ პოსტკოლონიური ლიტერატურის სამ ნიმუშზე. პოსტკოლონიალიზმი შეისწავლის ყოფილი ან არსებული იმპერიის გავლენებს დაპყრობილერზე და ასევე იმ ტექსტებს, რომლებითაც დაპყრობილი ერები ან დაპყრობილობის ისტორიის მქონე ერები ცდილობენ აი ამ გავლენებისგან გათავისუფლებას. ხშირ შეცდომა, რომელსაც პოსტკოლონიური მიდგომის აღქმისას უშვებენ, არის ხოლმე ის, რომ თითქოს ერი კოლონიალიზმისგან თავისუფლდება იმ მომენტში, როდესაც ის ფიზიკურად თავისუფლდება დამპყრობლისგან და მოიპოვებს დამოუკიდებლობას, მაგრამ პოსტკოლონიური გაგების შიგნით კოლონიალური ისტორია გრძელდება იქამდე, სანამ ერი არ შეძლებს თვითგამორკვევას და ცენტრისგან დამოუკიდებლად ეროვნული იდენტობის შექმნას, რაც მიჩნეულია, რომ ჯერ არავის არ ხწევია ამ შედეგისთვის, ამიტომ ვამბობთ, რომ ჯერ კიდევ ამ კოლონიური რეალობით განსაზღვრულ სამყაროში ვცხოვრობთ ჩვენ ყველანი დღეს. და ამის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიზეზი ისიც არის, რომ გასული რამდენიმე საუკუნის განმავლობაში დასავლეთი და ჩრდილოეთი ქმნიდა სამეცნიერო თუ მხატვრულ ტექსტებს, რომელშიც აღმოსავლეთს განსაზღვრავდა თავისი გადმოსახედიდან და თავის თავთან შეპირისპირებით. ანუ აღმოსავლეთი იყო ის ყველაფერი, რაც არ უნდა ყოფილიყო დასავლეთი. აღმოსავლეთი იყო ველური, იყო გაუნათლებელი, იყო არის ბოროტი, ხო, ძალიან მარტივად რო ვთქვა, და ამის ყველაფრის საპირისპირო იყო დასავლეთი და აი ასე მოახერხა დასავლეთმა თვითიდენტიფიკაცია შეპირისპირებით. ამის ამხსნელი შეიძლება ისიც იყოს, რომ იმ ენით, რომელთაც ჩვენ ვაზროვნებთ, მთლიანი სამყარო აღიქმება დაპირისპირებული ელემენტებით, იმიტომ რომ აი მაგალითად რაღაცა გრძელი ვერ იქნება, თუ არ არსებობს მასთან შედარებით მოკლე საგანი, ანუ კოსმოსის ვაკუუმში რომ ერთადერთი ნივთი ავიღოთ, ვერაფერს ვერ ვიტყვით ეს გრძელია თუ მოკლე, იმიტომ რომ ვერაფერს ვერ შევადარებთ. და ამიტომაც განისაზღვრა დასავლეთმა თავი აღმოსავლეთით და ამ მიდგომას ქვია ორიენტალიზმი, რომელსაც ეწინააღმდეგება პოსტკოლონიალიზმი. და აი პოსტკოლონიური ტექსტები ზუსტად ცდილობენ, რომ ჩამოიშორონ აი ეს მიწებებული იდენტობა და შექმნან ახალი ეროვნული იდენტობა, რომელიც შეიძლება ძალიან შეცვლილი იყოს პრობლემების პერიოდით. და დღეს ზუსტად აი სამაგალითზე ვისაუბრებთ, რომელიც სწორედ ამ მიზნებს ემსახურება. პირველი, რაზეც მინდა ვისაუბრო, არის საკულტო ნაწარმოები და ასევე საკულტო სამყარო, ელინკალ, ინკალის სამყარო, რომელიც ეკუთვნით ჩილელ მწერალს და რეჟისორს ალეხანდრო ხოდოროვსკის და ფრანგ ილუსტრატორს ჟანჟეროს ასევე მობიუსის ახალი ცნობილს. პოპკულტურაზე იქონია საოცრად დიდი ზეგავლენა, ყველაზე მარტივი ალბათ შეიძლება გაგახსენდეს მეხუთე ელემენტი, თუ გინახავთ ეს ფილმი, ალბათ ეს სცენაც გაგახსენდებათ, როგორ თავით ეშვება რაღაც ფუტურისტულ ქალაქში ერთ-ერთი გმირი პერსონაჟი. და აი ამ წიგზე და ამ სამყაროზე ძალიან ბევრი კუთხით შეიძლება საუბარი. ერთი ალბათ ის არის, რომ კინემატოგრაფიაში ერთ-ერთი ყველაზე ამბიციური პროექტის შედეგი არის ეს, რადგან ხოდოროვსკი გეგმავდა დიუნის ეკრანიზაციას წლების განმავლობაში, მაგრამ არ გამოვიდა, შესაძლოა სალვადორ დალის უნდა შეესრულებინა იმპერატორის როლი და არსებობს ძალიან კარგი დოკუმენტური ფილმი, რომელიც საუბრობს ამ პროექტზე. და ახლა იმპერატორი ვახსენეთ, რომ დაუბრუნდეთ პოსტკოლონიურ ნარატივს ამ სამყაროში. აქ აღწერილი არის მომავლის სამყარო და სამეცნიერო ფანტასტიკაში ხშირად გამოიყენება ეს ტროპი, რომ სხვა ცივილიზაციები ის ურთიერთობები არის ერთგვარი ალეგორია იმაზე, თუ რა ხდება ან რა მოხდა ჩვენს პლანეტაზე, დედამიწაზე. და ეს არის მომავლი სამყარო, რომელშიც გალაქტიკური იმპერია ბატონობს და გალაქტიკური იმპერია სათავეში უდგანან ადამიანები და ყავთ დაქვემდებარებული პლანეტები. და მთავარი გმირი ამ კომიქსის არის ჯონ დიფული, რომელსაც ყავს ბეტონის თოლია თავისი მეგობარი და ისინი შემთხვევით ჩაერთვებიან ძალიან ძლიერი არტეფაქტის ინკალისთვის გაჩაღებულ ბრძოლაში, ინკალის მოსაპოვებლად გაჩაღებულ ორომტრიალში ჩაერთვებიან. და ხოდოროვსკი და მობიუსი ვიზუალური მინიშნებებითაც გვანახებენ, რომ ეს დაქვემდებარებული პლანეტები შეიძლება იყოს ალეგორია სამხრეთ ამერიკის კულტურების, რომლებმაც განიცადეს კოლონიალიზმი, ძირითადად ესპანეთიდან და პორტუგალიისგან. ეს მიიღწევა, როგორც ვთქვი, ვიზუალური მინიშნებებით. მაგალითად არის რაღაც არტეფაქტი, რომელიც ძალიან
წააგავს იმ ქანდაკებას, რომელიც დღეს მექსიკის ტერიტორიაზე დაცული, ასევე ხვდებით არქიტექტურას, რომელიც არის კოლუმბამდელი სამხრეთ ამერიკელი ადგილობრივი ხალხების შენობების მსგავსი. ამის მერე მინდა რომ უფრო ქართულ ნიმუშებზე ვისაუბრო პოსტკოლონიური ლიტერატურის, როდესაც საქართველოს პოსტკოლონიურ ნარატივში ახსენებენ, ხშირად ჩნდება ხოლმე პროტესტიც და კითხვაც, რომ რა შუაში არის საქართველოს კოლონიალიზმი, იმიტომ რომ ეს იყო კონკრეტული ისტორიული მოვლენა, რომელშიც საქართველოს მონაწილეობა არ მიუღია, თუმცა თავად პოსტკოლონიური თეორია გაცილებით უფრო ფართო არის და როგორც ერთ-ერთი ცენტრალური ფიგურა სპივაკი ამბობს, როდესაც უცხოერი სახელმწიფო მოდის ქვეყანაში და თავის მართველობას ადგენს, შემოაქვს თავისი განათლების სისტემა, შემოაქვს თავისი კანონები და იმორჩილებს მრეწველობას ეკონომიკურ კური სარგებლის მისაღებად, მაშინ ჩვენ უკვე შეგვიძლია ვისაუბროთ კოლონიზატორსა და კოლონიზებულზე. აქედან გამომდინარე ძალიან ხელსაყრელი თეორიული ჩარჩო არის ჩვენი წარსულის გასაანალიზებლად. ფაქტობრივად პოსტკოლონიალიზმი არის ეგ, რომ გვეუბნება, რომ ჩვენი პრობლობითი წარსულის ანალიზი, პრობლობაში ყოფნის წარსულის ანალიზი არის ძალიან მნიშვნელოვანი აწყოსა და მომავლისთვის, რომ რაღაც გაკვეთილები გამოვიტანოთ. ამიტომ უნდა გავიაზროთ აი ეს წლები, როდესაც ვიყავით რეპრესირებულები და პრობლემების ქვეშ. და ზაირა არსენიშვილის თლიანი შემოქმედება, ფაქტობრივად შემოქმედების ძალიან დიდი ნაწილი ზუსტად ეთმობა აი ამ საბჭოთა კავშირის შიგნით საქართველოს არსებობის პერიოდის შესახებ მეხსიერების შექმნას, შენარჩუნებას, გაანალიზებას თუ გადახედვას, აი ყველანაირად გამოკვლევას ის თუ რა გადაგხვდა თავს გასულ საუკუნეში. ხეს ვარჩიე რომ კონკრეტულად ამ წიგზე მესაუბრა, ეს არის მოთხრობების კრებული, აი იმის მიუხედავად რომანებში ზუსტად იმავეს აკეთებს ზაირა არსენიშვილი, ეს გამოვყავი იმიტომ, რომ რამდენიმე მოთხრობაში ფაქტობრივად პირდაპირ გვეუბნება არსენიშვილი, რომ მისი მიზანი ეს პოსტკოლონიური, ამ სიტყვას რა თქმა უნდა არ იყენებს, მაგრამ ეს პოსტკოლონიური მიზანი აქვს, რომ ის აბსურდი გავიაზროთ, რომელსაც საბჭოთა კავშირი ერქვა, ხო და საბჭოთა საქართველო ერქვა, თვითონ სათაურიც ქარი ამწევი ფარდის, რომელიც ერთ-ერთი მოთხრობის სათაურია, რომელიც თავის მხრივ გალაქტიონის ლექსის სათაურია, ძალიან პოსტკოლონიური მგონია, იმიტომ რაღაც გვეუბნება, რომ რაღაც სტიქიური არის საჭირო, რომ რაღაცა ცვლილება მოხდეს და ამან რაღაც ჰორიზონტი გაგვიხსნას და რაღაცების გადახედვის და გადაფასების საშუალება მოგვცეს. ამ მოთხრობებიდან გამოვარჩევ ერთს, როცა მძვინვარებ შიში და ძრწოლა, რომელიც არის ფანტასტიკური მოთხრობა და გვიყვება ბიბლიოთეკარ თამარზე, რომლის ქმარიც ეს არის რეპრესირებაში მოყვა და ერთ მშვენიერ დღესას თავის დარბაში, სამკითხველო დარბაში თამარი აღმოაჩენს, რომ სტალინის ძეგლი ვიღაცამ ქვით გაანადგურა, ეს ქვა გულში შეჩარა. და იმის მიუხედავად, რომ თამარი არც კი შესწრებია აი ამ ქმედებას, მომენტალურად როგორც კი დაინახავს, რომ ძეგლს ასეთი რაღაც დაემართა, მომენტალურად ატყდება რაღაც შიში და ძრწოლა, რომ მას ამის გამო, ამ აქტის გამო დაიჭერენ, გადაასახლებენ, დახვრეტენ, პასუხს აგებს იმის გამო, რასთან არანაირი კავშირი არ აქვს. და ამის მერე ერთვება აბსურდულ თავგადასავლებში, რომ რაღაცნაირად თავი გადაირჩინოს. არსენიშვილი ახერხებს, რომ თამარს აგრძნებინოს ბოლომდე, რამდენად აბსურდულია ის ყოფა, რომელშიც ის იმყოფება ამ დროს და ამის გამო აგრძნობინებს ბრაზ საკუთარი თავისადმის და იმ ყოფისადმის, რომელშიც ის ცხოვრობს. ბრაზი და შიში არ არის ერთადერთი ემოცია, რომელსაც თამარი ამ დღის განმავლობაში განიცდის. ის ასევე გრძნობს იმეც დახვთოვანებას, ოდესაც ახალ მორიგ რაღაც აბსურდულ გეგმას შეიმუშავებს, ასევე სასოწარკვეთა სირცხვილს ეჭვს და კიდევ რას არა. აი სწორედ ეს ურთიერთსაპირისპირო გრძნობების ნაზავი არის კოლონიური ცნობიერებაც, რომლის ასეთი სიცხადით გადმოცემაც ძალიან რთული რამ არის და ზაირა არსენიშვილს ძალიან ოსტატურად გამოსდის ამ მოთხრობაშიც და მის სხვა ტექსტებშიც. როგორც უკვე ვთქვი, პოსტკოლონიალიზმი თავისთავში მოიაზრებს იმპერიის კრიტიკასაც და შესაბამისად პოსტკოლონიურ ტექსტებში ასევე არის ისეთი მხატვრული ნაწარმოებებიც, რომელშიც ადამიანები უპირისპირდებიან და ებრძვიან იმპერიას. ფილიპ დიკს აქვს ასეთი რაღაც ნათქვამი, რომ იმპერიასთან შებრძოლება მისი სიგიჟით დაავადებას ნიშნავსო და მგონია, რომ რაღაც ერთგვარი მაგალითია ამ სიგიჟის ზურაჯიშკარიანის ბოლო რომანი სწრაფი ღამისიერი.
რომელშიც ანუ მართლა სრულიად ახალი ფორმა, ენობრივი და ასევე ჰიბრიდული ჟანრული ფორმა არის ნაპოვნი იმისთვის, რომ ვილაპარაკოთ იმპერიის სასტიკ ბუნებაზე და ამ შემთხვევაში სავარაუდოდ ზუსტად რუსულ იმპერიაზე არის აქაც საუბარი. ეს არის ბოევიკური კიბერპანკი, რომელშიც იმპერიას აქვს აპოკალიფსის სცენარი და პერიფერიაში მცხოვრები ადამიანები ცდილობენ ამ აპოკალიფსისგან თავის დაღწევას და არსებობს ორი შესაძლებელი გზა ამისთვის. ერთი არის ოქროს ევროპაში გაქცევა, მეორე არის დარჩენა და ბრძოლა, შებრძოლება იმპერიასთან და აპოკალიფსთან. ასევე აი აქაც ამ პოსტკოლონიური პასაჟები არის, როდესაც ჯიშკარიანი საუბრობს დავიწყების თემაზე, როდესაც ადამიანებს ავიწყებენ საკუთარ თავს, საკუთარ ენას და საკუთარ იდენტობას და ეს არის ფაქტობრივად ის შემთხვევა, როდესაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ იმპერიამ გაიმარჯვა, იმიტომ რომ კოლონიური მიზანი სწორედ ეს არის, რომ შენი ავთენტური, რაც უნდა იყოს ეს იდენტობა, წაშალოს და ის მოგახვიოს თავზე, როგორადაც თავად ხედავს შენ, ხო? ამიტომ ყველაზე საზარელი პასაჟი მაგალითად ამ წიგში არის ის, როდესაც აი პერიფერიაში მცხოვრები ადამიანების დედებს დაჰაკავს სინათლის ქალაქის ჰაკერები დაჰაკავენ და ამის შემდეგ მათ ტვინში ჩაუნერგავენ სხვადასხვა რეკლამებს, შამპუნის რეკლამების ტექსტებს და ამის შემდეგ პირს რო აღებენ, ისინი მხოლოდ აი ამ ტექსტებით გესაუბრებიან. რაც არის ძალიან შემზარავი წარმოსადგენი და მთავარი გმირიც პირდაპირ ამბობს, რომ ყველაზე მეტად რაც ცხოვრებაში მეშინია არის ის, რომ დედაჩემის ეს ბედი გავიზიარო. და ასევე ნიშნავია, რომ ცოტა რთულია იმის თქმა, ბედნიერი დასასრული აქვს ამ წიგს თუ არა და შეიძლება ეს იმითაც ავხსნათ, რომ რეალურად ჩვენ არასდროს არ გვინახავს, რას ნიშნავს სრული დეკოლონიზაცია, რა სახის შეიძლება იყოს, რა ფორმა შეიძლება ჰქონდეს აი ამ სრულ დეკოლონიზაციას და ამიტომ ძალიან საშიში შეიძლება გვეჩვენოს ის ვერსია, ის გამოსავალი, რომელსაც ჯიშკარიანი გვთავაზობს, იმიტომ რომ სრული რესტარტი ძალიან საეჭვოდ წააგავს სიკვდილს. მაგრამ მეორე მხრივ შეიძლება ის საიმედოც იყოს, იმიტომ რომ რაღაც რადიკალური განახლების შესაძლებლობასაც გაძლევს.